ნაკრებიდან რომელია ყველაზე ჭირვეული პაციენტი? <laughs> ჭირვეული პაციენტი. გიორგი ლორია. რომელი გაწუხებთ ყველაზე მეტად სამედიცინო კითხვებით? გიორგი ლორია. რომელია ყველაზე ხშირად ტრავმირებული? აუ, ეგრე კონკრეტულად ვერ გეტყვით. კარგით. რომელია ყველაზე ჯანმრთელი? ყველაზე ჯანმრთელი არის ნუ ეხლა ნაკრებში არ არის, მაგრამ ვაკო ღაზაიშვილი იყო ესეთი. რომელი იქნებოდა კარგი ექიმი? კარგი ექიმი იქნებოდა გიორგი ლორია. რომელია უფრო ლამაზი, კვარა თუ ზურიკო? არა, ორივე ბრწყინვალედ გამოიყურება. უფრო ლამაზი. ალბათ სიმპათიური ხ, მამაკაცზე ლამაზი არის. უფრო სიმპათიური რომელია? აუ, ეხლა ერთი თქვა, მეორე მომკლავს, მეორე თქვა, ერთი, არა, ეს თავს შევიყავ. რომელ ფეხბურთელთან ერთად წახვიდოდით სამოგზაუროდ? სამოგზაუროდ? ერთი უნდა ვთქვა მაინც და მაინც. თუ გინდათ ბევრი. მაშინ კვეკვესკირი, ქვილითაია, კაშია, ლორია თავისთავად. და ბოლოს, რომელ ფეხბურთელს არ ჩაუჯდებოდით მანქანაში? მანქანაში არ ჩაუჯდებოდი ფეხბურთელს არა. ჩემი კოლეგა მირაბ ბარძუკაშვილს, ასევე ნაკრების ექიმს არ ჩაუჯდებოდი მანქანაში არა. ძალიან დიდი მადლობა. გაიხადე.